განვიხილოთ ამოცანების ამოხსნა. მოძრაობის გრაფიკების შესახებ. პირველი ამოცანა, მოძრაობის გრაფიკის მიხედვით განსაზღვრეთ, რა მანძილი გაიარა სხეულმა 5 წამში, რა სიჩქარით მოძრაობს სხეული. პირველ რიგში ნახოთ, რა ასოები აწერია გრაფიკის ღერძებს, კოორდინატთა ღერძებს. ეს არის გამვლილი მანძილი S-ი და დრო T. ესე იგი, ეს გახლავთ გამვლილი მანძილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. გრაფიკიდან ჩანს, რომ 5 წამში სხეულმა გაიარა 40 მეტრი. ხოლო მისი სიჩქარე იქნება გამვლილი მანძილი, ანუ ეს 40 მეტრი, უნდა გავყოთ დროზე 5 წამში. ეს არის 8 მეტრი წამში. მეორე ამოცანა. 1:52 სურათზე მოცემულია ნივთიერი წერტილის კოორდინატის ცვლილების გრაფიკი. რას გვიჩვენებს გრაფიკის წერტილების კოორდინატთა ღერძებთან გადაკვეთის გრაფიკის კოორდინატთა ღერძებთან გადაკვეთის წერტილები. აი ეს გრაფიკი არის, ეს გახლავთ კოორდინატის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი, ესე იგი ვერტიკალურ ღერძზე გადაზომილია კოორდინატი, ხოლო ჰორიზონტალურ ღერძზე დრო. აი ეს გახლავთ გრაფიკი თვითონ. გრაფიკის კოორდინატთა ღერძებთან გადაკვეთის წერტილები რას წარმოადგენს, რას გვიჩვენებს? პირველი, განვიხილოთ აი ეს წერტილი. ესე იგი, ეს წერტილი, ნუ -4 აწერია ამას რაოდენობრივად, ეს მდებარეობს დროის ღერძზე. ესე იგი, ეს წერტილი წარმოადგენს დროს. ის გვიჩვენებს დროის იმ მომენტს, როცა სხეულის კოორდინატი x კოორდინატი არის 0-ის ტოლი. ანუ ეს გვიჩვენებს დროის მომენტს, როცა სხეული იმყოფება კოორდინატთა სათავეში. გრაფიკის x ღერძთან გადაკვეთის წერტილი გვიჩვენებს სხეულის საწყის კოორდინატს, ანუ იმ წერტილის კოორდინატს, როდესაც ჩვენ დავიწყეთ დროის ათვლა, ესე იგი იმ წერტილს, სადაც მდებარეობდა სხეული დროის ათვლის დასაწყისში. ამ წერტილს ქვია საწყისი კოორდინატი. ამრიგად, გრაფიკის დროის ღერძთან გადაკვეთის წერტილი გვიჩვენებს დროის იმ მომენტს, როდესაც სხეული მდებარეობს ათვლის სათავეში, ხოლო კოორდინატთა ღერძთან გადაკვეთის წერტილი გვიჩვენებს სხეულის საწყის კოორდინატს. მეოთხე ამოცანა, სურათის მიხედვით დაწერე თითხეული სხეულის კოორდინატის დროზე დამოკიდებულების განტოლება. გრაფიკების გამოყენებით დაადგინეთ სადა როდის შეხვდნენ სხეულები ერთმანეთს. ეს მეოთხე ამოცანა, ამის წინ არის აქ მესამე ამოცანა, რომელსაც აი 1:53 ნახაზის შესახებ. ამ ამოცანის შინაარსი ესეთია, ესე იგი დაახასიათეთ პირველი და მეორე სხეულების მოძრაობები, როგორ მოძრაობენ ესე იგი სხეულები და შეადარეთ ამ სხეულთა სიჩქარეები ერთმანეთს. აქ მოცემულია კლავ კოორდინატის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. პირველი სხეულის გრაფიკიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეხედეთ, აი 2 წამში ეს სხეული ამ სხეულმა გაიარა 2 მეტრი. მისი კოორდინატი 2 მეტრი შეიცვალა. 0 იყო კოორდინატი, საწყისი კოორდინატი პირველისთვის და მეორე სხეულისთვის, ორივესთვის 0-ის ტოლია. 0 იყო კოორდინატი და გახდა 2. და ეს მოხდა, ეს ცვლილება 2 წამში. ესე იგი პირველი სხეულის სიჩქარე v პირველი არის 2 მეტრი წამში. მეორე სხეულის სიჩქარე კი უკვე იგივე ცვლილება, ესე იგი იგივე 2 მეტრი ამ სხეულმა გაიარა 4 წამში. ანუ მისი სიჩქარე არის 2/4, ანუ 0.5 მეტრი წამი. ეხლა დავწეროთ ამ ორი სხეულის მოძრაობის განტოლება. ზოგადად მოძრაობის განტოლება აი ესე იწერება, ხო? x-ი უდრის x0 პლუს vt. პლუს vt. ეხლა ჩვენი 2v სხეულისთვის, როგორც პირველის, ისე მეორე სხეულისთვის x0 საწყისი კოორდინატი 0-ის ტოლია, როგორც ხედავთ, ეს კოორდინატ სათავიდან იწყებენ ეს სხეულები მოძრაობას. პირველი სხეულისთვის მოძრაობის განტოლებას ესეთი სახე იქნება: x1 უდრის, ნუ x0 0-ია, 0-ს არ წერტ და სიჩქარე, როგორც თქვით, არის 1 მეტრი წამი. 1-ით, ესე იგი ტეს წინ 1 კოეფიციენტი არ იწერება და უბრალოდ შეგვიძლია დავწეროთ, რომ x1 უდრის ტეს.
ხოლო რაც შეეხება მეორე სხეულის განტოლებას, x2, ესე იგი x2 ტოლია უკვე 0.5 ტესი, 1 მეორედი ტესი, ან 0.5 ტესი. აქ როგორ ხედავთ, პირველი სხეულის სიჩქარე ორჯერ მეტია მეორე სხეულის სიჩქარეს. ნუ გრაფიკიდან ჩანს საერთოდ, რომ რაც უფრო დახრილია, რაც უფრო მეტად ციცაბო არის გრაფიკი, იმით უფრო მეტია სხეულის მოძრაობის სიჩქარე. ანუ რაც უფრო მეტია კუთხე, რომელსაც გრაფიკი ადგენს აი დროის ღერსთან, აი ეს კუთხე. ხო, რაც უფრო მეტი არის, იმით უფრო მეტია სხეულის სიჩქარე, ხო? ხლა აი პირველი გრაფიკი უფრო დიდ კუთხეს ადგენს დროის ღერსთან, ვიდრე მეორე. ამიტომ პირველი გრაფიკი, პირველი იმ მოძრაობის სიჩქარე, რომელსაც პირველი გრაფიკით არის აღწერილი, არის უფრო დიდი. და ნუ ფორმულიდან ჩანს, რომ ეს სიჩქარე ორჯერ უფრო დიდია. ახლა მეოთხე ამოცანა 1.54 სურათის მიხედვით დაწერეს თითეული სხეულის კოორდინატის დროზე დამოკიდებულების განტოლება. გრაფიკების გამოყენებით დაადგინეთ სადა როდის შეხვდნენ სხეულები ერთმანეთს. ახაც აქ ახლა პირველი სხეულისთვის ეს პირველი სხეულის კოორდინატის დროზე დამოკიდებულების გრაფიკია, ეს მეორე კიდე მეორე სხეულის კოორდინატის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. ეს განტოლება, ამ განტოლების ზოგადი სურათი ვიცით, აი ესეთი არის x0+vt, ესე უნდა გავიგოთ პირველი სხეულისთვის რისი ტოლია საწყისი კოორდინატი და რისი ტოლია მისი სიჩქარე. საწყისი კოორდინატი როგორც ხედავთ არის 6 მეტრი, ხოლო სიჩქარე, სხეულის სიჩქარე v, ესე იგი, ხო, v ტოლი არის ეს იგივე კოორდინატის ცვლილება x-x0, ხო? შეფარდებული შესაბამის დროს. x0 გავყოთ, ну, შესაბამის დროს ეს. ახლა რა არის აქ x-x0? x-ი საბოლოო სიჩქარე, x0-ი საწყისი. აქ საწყისი სიჩქარე 6-ია, საბოლოო სიჩქარე, მოდი თავიყოთ, ყველაზე მოსახერხებელია, რომ 6 წამის მერე სხეულის კოორდინატი გახდა 0, ხო? საბოლოო კოორდინატი არის 0. ახლა საბოლოო კოორდინატს, ანუ 0-ს რომ გამოვაკლოთ 6, მივიღებთ -6 და -6 უნდა გავყო აი 6-ზე. ეს ყველაფერი ეს ცვლილება 6 მეტრით. 6 მეტრით სხეულის კოორდინატი შეიცვალა 6 წამში. ესე იგი, კოორდინატის ცვლილების სიჩქარე არის 6 შეფარდებული 6-თან, არის 1 მეტრი წამი, მისი მოდულია ამ სიჩქარის მოდული, ხოლო სიჩქარის წინ იქნება სიჩქარის გეგმილი უნდა ავიღოთ ჩვენ და სიჩქარის გეგმილს ექნება უარყოფითი ნიშანი. იმიტომ რომ სხეული მოძრაობს ის ღერძის საპირისპირო მიმართულებით. ამიტომ მის განტოლებაში სიჩქარის წინ მინუს ნიშანი იქნება. ამრიგად პირველი სხეულის მოძრაობის განტოლებას ესეთი სახე ექნება. X პირველი ტოლია 6 მინუს სიჩქარე არის -1, როგორც ვთქვით, ანუ -t, უბრალოდ. ტესტინ ეს ერთიანი არიწეთ. 6-t, ეს არის პირველი სხეულის მოძრაობის განტოლება. ახლა მეორე სხეულისთვის დავწეროთ მოძრაობის განტოლება. მეორე სხეულის საწყისი კოორდინატი არის -4. მაგრამ დიახ, უარყოფითი. Scan has completed. Warning. Reg Clean Pro detected problems that need your attention. x2, ესე იგი x2 ტოლია -4, საწყისი კოორდინატია -4. მაგრამ ეს სხეული უკვე მოძრაობს კოორდინატა ღერძის მიმართულებით, იმ მხარეს, საითაც მიმართულია არის კოორდინატა ღერძის დადებითი მიმართულება არის. ამრიგად მის წინ სიჩქარის გეგმილის წინ იქნება პლუს ნიშანი, ხოლო სიჩქარის გეგმილი ღერძზე ამ შემთხვევაში არის, შეხედეთ, კოორდინატი 4 იყო და გახდა -4 იყო და გახდა -2, ანუ 2-ით შეიცვალა 8 წამის განმავლობაში. 8 წამში მოხდა ეს ცვლილება, ესე იგი ეს 2 ცვლილება რომ გავყოთ დროზე, შესაბამის დროზე 2 მერვედი იქნება სხეულის სიჩქარე. ხო, ესე იგი 4 ტეს პლუს 2 მერვედი იგივე 1 მეორედია, ანუ 0.5 05 ტე 4 ტეს პლუს 4 მი, ესე იგი ეს არის 4 პლუს 05 ტე პლუს პლუს ნიშანია, ხო? აი აქ არის 05 ტე ეს 05 ტე. ნუ აქ ძალიან ხო, ესე არ დაეტია ესა კარგად, მოდით აი აქეთ დავწერ თავიდან, ხო? ესე იგი x2 მეორე სხეულის განტოლებას ესეთ სახე აქ არის, ეს არის -4 плюс 1 მეორედი, იგივე 0.5 იქნება, შეგვიძლია 0.5 დაწეროთ, 1 მეორედი t, აი ეს, ან 0.5 t. ეს არ გვიდა, ხო? ეს მის ნაცვლად აი ესეთი ეს ჩავწეროთ აქ.
ახლა მოდი განვიხილოთ მეხუთე ამოცანა. მეხუთე ამოცანა ჯერ დავამთავროთ ეს მეოთხე, ესე იგი განტოლებები დავწერეთ x1 dx2 და გრაფიკების გამოყენებით დაადგინეთ სად არ უნდა შეხვდეთ სხეულები ერთმანეთს. სხეულების შეხვედრის ადგილი არის კოორდინატთა სათავიდან 2 მეტრით დაშორებული წერტილი. შეხედეთ, აი გადაკვეთის წერტილი არის მიუთითებს შეხვედრას, ხო? შეხვედრა მოხდა დროის ათვლის დაწყებიდან 0-დან, ესე იგი 8 წამის შემდეგ და კოორდინატთა სათავიდან 2 მეტრით დაშორებულ ადგილას, დაშორებულ წერტილში, აი ამ წერტილში 2 მეტრით დაშორებულ წერტილში. უარყოფით ხარეს, ესე იგი ღერძის საპირისპიროთ, კოორდინატთა სათავიდან ღერძის საპირისპიროთ მიმართულებით 2 მეტრით დაშორებულ წერტილში 8 წამის შემდეგ. კარგით, ახლა ნახოთ მეხუთე ამოცანა, დაკვირვების დაწყებამდე 2 წამით ადრე ნივთიერი წერტილი იმყოფებოდა x1-ის -6 მეტრ წერტილში, ხოლო დაკვირვების დაწყებიდან 1 წამის შემდეგ კოორდინატ სათავეში. ააგეთ კოორდინატის ცვლილების გრაფიკი და განსაზღვროთ ნივთიერი წერტილის სიჩქარე. მოდით ავაგოთ აი ამ სხეულის, ასე ვთქვათ, კოორდინატის ცვლილების გრაფიკი. მოდით ესე მოვიქცეთ, აი ავიღოთ ეს ღერძი დაგვეთია გაიქნება, ხო? x ღერძი და t ღერძი, დროის ღერძი. ეს არის t, ხო? ეს ახლა რო გადავზომოთ, აი აქ გადავზომოთ კოორდინატი x. საწყისი კოორდინატი x პირველი, პირველი სხეულის კოორდინატი არის -6. ნუ -6 აქ ავიღოთ ესეთნაირად, ეს იყოს აი ტალფა -3, აი აქ იყოს -6. -6, ხო? -6 აქ სხეული იმყოფებოდა დაკვირვების დაწყებამდე 2 წამით ადრე. დაკვირვების დაწყება ესე დროის ღერძზე, ესე იგი სათავიდან უნდა გადავზომოთ 2 წამის ექვივალენტური შუალედი მონაკვეთი, აი ესეთი, ეს არის -2. ესე იგი -2 იმიტომ რომ ეს არის დაკვირვების დაწყებამდე. დაწყების შემდეგ რო ყოფილიყო, აი აქეთ ამ ხარეს გადავზომავდით. დაწყებამდე რა ხან არის, უნდა გადავზომოთ უარყოფით ხარეს, ესე იგი ეს არის -2. ეხლა აი ამ ორი წერტილის გადაკვეთა, ხო, აი აქ ესეთნაირად არა მოგცემს აი გრაფიკის პირველ წერტილს. აი აქ იქნება ეს გრაფიკის პირველი წერტილი, აი ეს წერტილი იქნება. ეხლა ვიპოვოთ მეორე წერტილი. დაკვირვების დაწყებიდან 1 წამის შემდეგ სხეული კოორდინატთა სათავეშია. დაკვირვების დაწყებიდან 1 წამი გავიდა და სხეული ამ დროს კოორდინატთა სათავეშია. ესე იგი მისი t კოორდინატი 0-ის ტოლია. ამრიგად აი ეს 1-ის აი ეს 1, აი ეს წერტილი აქ უნდა აღვნიშნოთ, ეს მეორე წერტილია, ეს 1. 1 წამის შემდეგ სხეული კოორდინატ სათავეშია. გვაქვს ორი წერტილი, 1 და 2 და ეს ორი წერტილი შევაერთოთ და ჩვენ მივიღებთ აი ამ მოძრაობის გრაფიკს, ესე იგი მოძრაობის გრაფიკს, ეს ახლავთ ამ მოძრაობის გრაფიკი. ეხლა ამ გრაფიკის მიხედვით განსაზღვროთ აი ამ ნივთიერი წერტილის სიჩქარე. როგორც ხედავთ, სხეულის კოორდინატი იყო 6. 6 მეტრი იყო და მოვიდა სათავეში და გახდა 0. ესე იგი კოორდინატი შეიცვალა 6. 6 სხეულმა 6 მეტრი გაიარა და რა დროში მოხდა ეს? 2 წამი აქ და კიდევ 1 წამი, 3 წამის განმავლობაში. ამრიგად ნივთიერი წერტილის სიჩქარე ამ შემთხვევაში v ტოლი არის, კოორდინატის ცვლილება, ანუ ეს კოორდინატის ცვლილება არის 6, ხომ? 6 უნდა გავყოთ შესაბამის დროზე, რა იმ დროზე, რა დროშიც ეს ცვლილება მოხდა, ეს არის 3 წამი. 6 რო 3-ზე გავყოთ, არის 2 მეტრი წამი. ეს გახლავთ ხო, დიახ, სხეულის ნივთიერი წერტილის სიჩქარე აი ამ შემთხვევაში, ნივთიერი წერტილის სიჩქარე აქეთ გამოვიტანოთ, ეს არის 2 მეტრი წამში. დიახ, ამით ეს ამოცანას დასრულდა. ეხლა მე-6 ამოცანა გვეუბნება, რომ ააგეთ იმ სხეულთა მოძრაობის გრაფიკები, რომელთა კოორდინატების ცვლილება მოცემულია გამოსახულებებით. და აქ არის რამოდენიმე მოძრაობის განტოლება მოყვანილი: 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. 8 მოძრაობა და 8 მოძრაობის გრაფიკი უნდა ავაგოთ. გრაფიკს ვაგებთ ჩვეულებრივად, ესე იგი, აი ავიღოთ, აი ესეთ ცხრილი უნდა შევავსოთ, აი ესეთი ცხრილი, ხო, აი ჯვარივით ჯვარს ვაკეთებთ. აქ ერთ ხარეს წერტ ტეს დროს, რომელიც არის დამოუკიდებელი ცვლადი და მეორე ხარეს იწერება x-ის მნიშვნელობა დამოუკიდებელი ტეს მნიშვნელობაზე.
ეს მნიშვნელობები შეგვიძლია დავიწყოთ შევცვალოთ 0-დან 1-მდე დავუშვათ. განვიხილოთ ორი მნიშვნელობა 0 და 1. და განტოლების მიხედვით ვიპოვეთ შესაბამისი x. ეხლა აი პირველი განტოლების შემთხვევაში ესე იგი t-ო 0-ია, დრო თუ 0-ია, x1-იც 0-ია. მეორე განტოლების შემთხვევაში დრო თუ 0-ია, x-ის მნიშვნელობა არის 3. აქ თუ 0-ია, აქ ყავს 3-ია, აქ 0 თუ არის 0-ია, 0 თუ არის მინუს 3-ია, აქ 0 თუ არის ყავ მინუს 3 არის და აქ 0 თუ არის უკვე 3-ია და აქ ყოველთვის 3 იქნება მისი მნიშვნელობა, აქ კიდე მინუს 3-ის ტოლი არის კოორდინატი. ნუ დროზე აღარ არის ეს დამოკიდებული მუდმივი რიცხვი. დიახ, ასე იგი ასე ნიშნავს, რომ სხეული არ მოძრაობს და მისი სიჩქარე 0-ის ტოლია აქაც და აქაც ამ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში. ეხლა განვიხილოთ მე-7 ამოცანა. გრაფიკის მიხედვით შეადარეთ სხეულთა სიჩქარეები და მათ მიერ ერთი და იმავე დროის შუალედში გავლილი მანძილები. ესე იგი ეს გახლავთ სიჩქარის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. პირველი სხეულის სიჩქარე არის 3 მეტრი წამში, მეორე სხეულის სიჩქარე არის 1 მეტრი წამში. ცხადია, რომ პირველი სხეულის სიჩქარე 3ჯერ უფრო მეტია ვიდრე მეორე სხეულის სიჩქარე. ეხლა პირველი სხეულის მიერ რაიმე ტედროში გავლილი მანძილი იქნება, ანუ ეს პირველი თუ აღნიშნოთ ეს იქნება v პირველი t პირველი, ხო? v პირველი ტოლი იქნება, ესე იგი v პირველი გამრავლებული t-ზე, რაღაც დროის შუალედზე, v პირველი t. ეხლა მეორე შემთხვევაში არა, სწორის მე გავლილი მანძილი იქნება ასევე v2 დროის შუალედი არის იგივე, გამრავლებული t-ზე. ესე იგი ერთი და იგივე დროში პირველი სხეული არის გამოსახულებიდან ჩანს, ხადია, რომ 3ჯერ უფრო მეტ მანძილს გაივლის ასევე ვიდრე მეორე სხეული. ვინაიდან პირველი სხეულის სიჩქარე 3ჯერ უფრო მეტია ვიდრე მეორის. მე-7 ამოცანა გრაფიკის მიხედვით შეადარეთ სხეულთა სიჩქარეები და მათ მიერ ერთი და იმავე დროის შუალედში გავლილი მანძილები. ნუ ეს იყო აი ეს სწორედ ეს ამოცანა, მე-7 ამოცანა. ახლა ნახოთ მე-8 ამოცანა. მე-8 ამოცანაში გვეკითხებიან, გვეუბნებიან, რომ სიჩქარის გრაფიკის მიხედვით აღწერეთ სხეულის მოძრაობა და ააგეთ გავლილი მანძილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. აი ჩვენ გვაქვს ესე იგი აქ ახლა ესეთი გრაფიკი, ეს არის სიჩქარის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი და ამ გრაფიკის მიხედვით უნდა ავაგოთ სხეულის კოორდინატის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. ჯერ ახწეროთ ეს მოძრაობა. როგორც ხედავთ, სხეული პირველი 2 წამის განმავლობაში მოძრაობდა 8 მეტრი წამის სიჩქარით. შემდეგ მესამე წამიდან მოყოლებული სხეულის სიჩქარე შემცირდა და კვლავ 2 წამის განმავლობაში იგი მოძრაობდა კიდევ 2 მეტრი, კიდევ მოძრაობდა 4 მეტრი წამის სიჩქარით. არა, შემდეგი 2 წამის განმავლობაში სხეული იდგა, გაჩერებული იყო. ხედავთ, მის სიჩქარე 0 სტოლია აქ. აი აქ არის ეს გრაფიკის სურათი, ცოტა შეუმჩნეველად არის დახატული, მაგრამ აქ არის. ამრიგად პირველი 2 წამის სხეული მოიმოძრავა 8 მეტრი წამის სიჩქარით და გაიარა, ნუ 2 წამში ხდება 16 მეტრი გაივლიდა. შემდეგ 2 წამი იდგა, გაჩერებული იყო და შემდეგ კვლავ გააგრძელა მოძრაობა და ამჯერად უკვე გააგრძელა მოძრაობა 4 მეტრი წამის სიჩქარით და 4 წამი იმოძრავა აი ამ სიჩქარით. ესე იგი შესაბამისად აქ გაივლიდა ეს 16 მეტრს. ამრიგად ჩვენ შეგვიძლია ახლა აი ამ გრაფიკის მიხედვით ავაგოთ კოორდინატის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. აი შევეცადოთ რა აქ ავაგოთ ეს. კოორდინატის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. ნუ ეს არის x-ი, ბოდიში და ეს არის t. ეს არის დრო t, ეს არის x-ი. კოორდინატის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. როგორც ხედავთ, საწყისი სიჩქარე ამ სხეულის არის 8 მეტრი წამი. ესე იგი, რას ნიშნავს 2 წამის განმავლობაში მოძრაობდა სხეული ამ სიჩქარით და 16 მეტრი გაიარა. ავიღოთ აი 2 წამი და მან დაუშვათ იმოძრავა 18 მეტრი წამში სიჩქარით. ხომ აი ესე. ესე იგი პირველი უბანი ამ გრაფიკისა იქნება ესეთი. ეს უბანი შეესაბამება აი ამ გრაფიკს. ესე იგი აქ 8 მეტრი წამის სიჩქარით მოიმოძრავა სხეული 2 წამი. ეს არის 2 წამი. აი
არის 8 მეტრიდან. შემდეგ სხეული როგორც ხედავთ არ მოძრაობს. მისი სიჩქარე ნულისტოლი გახდა და 2 წამის განმავლობაში სიჩქარე ნულისტოლი იყო. ესე იგი ამჯერად უბრალოდ არ შეიცვლება ამ სხეულის კოორდინატი არ შეიცვლება, ანუ აი ეს 2 წამიანი მონაკვეთის შესაბამისი გრაფიკის უბანი იქნება თვითონ აი ამ დროისდების პარალელური აი ესეთი. და შემდეგ ბოლო მონაკვეთი არის ხეული აგძელებს მოძრაობას, მას შემდეგ რაც გაჩერდა 2 წამი იდგა ხოლმე ყოლა განახლა მოძრაობა და 6 წამში, ესე იგი განახლა მოძრაობა 4 მეწამი სიჩქარით. 4 მეტრი წამში სიჩქარით. აი ეს არის 6. ესე იგი აი აქედან უნდა გავაგრძელოთ ეს გრაფიკი, მაგრამ ნუ ეს კუთხე იქნება უფრო ნაკლები ვიდრე ამ შემთხვევაში ეს კუთხე. 9-ია, ესეთი იქნება. ეს იქნება. და ეს გასტანს 4 წამის განმავლობაში. დიახ, 4 წამის განმავლობაში. ხო, ესე იგი როგორ შეიცვალა სხეულის სიჩქარე მუდმივი არის, დიახ, კორნეს ულეთას სხეულის სიჩქარე წარმოადგენს მუდმივი სიდიდეა, აი აქ სიჩქარე მუდმივი სიდიდეა და დიახ, აი ესეთი იქნება სწორედ სხეულის მოძრაობის გრაფიკი. ესე იგი პირველი 2 წამის განმავლობაში მოძრაობდა 8 წამის სიჩქარით, შემდეგ 2 წამის განმავლობაში იდგა და შემდეგ 2 წამის განმავლობაში განახლა მოძრაობა. შემდეგ 4 წამის განმავლობაში ამ სხეულმა გაიარა 4 მეტრი და მისი გრაფიკი, მოძრაობის გრაფიკმა ესეც სახე მიიღო. და განახლოთ ხა მერვე ამოცანა სიჩქარის გრაფიკის მიხედვით აღწერეთ სხეულის მოძრაობა და ააგეთ გავლილი მანძილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. ესე იგი, ნუ ეს ავაგეთ ჩვენ, ესე იგი მერვე ამოცანა და მეცხრე ამოცანა 1:57 სურათზე გამოსახულია ახლა სხეულის გავლილი მანძილის დროზე დამოკიდებულების განტოლება. აი ამ გრაფიკის მიხედვით მოდით ავაგოთ დახრილი სიბტყის მოდით ავაგოთ სხეულის აღწერთ სხეულის მოძრაობა და ავაგოთ ამ მოძრაობის სიჩქარის გრაფიკი. Ну მოძრაობის აღწერა ესეთი არის, რომ სხეულმა დაიწყო მოძრაობა და 2 წამში, 2 წამის განმავლობაში მოძრაობდა, ესე იგი აჩქარებულად და 2 წამში ამ სხეულმა გაიარა 20 მეტრი მანძილი, ხო? დიახ, ესე იგი მისი სიჩქარე ამ უბანზე ისი ტოლი იქნება. 20 უნდა გაყო 2-ზე, რა? 22-ზე გავყოთ. შემდეგ 2 წამის განმავლობაში სხეული იდგა და შემდეგ კიდევ 1 წამის განმავლობაში ეს სხეული მოძრაობდა ესე იგი 1 წამში 20 მეტრი წამში სიჩქარით. 20 მეტრი წამში სიჩქარით. ამრიგად, ახლა ამ ინფორმაციის საფუძველზე რომ ავაგოთ ამ მოძრაობის სიჩქარის გრაფიკი. Ну სიჩქარის გრაფიკი აი ეს გახლავთ. დაუკვირდეთ კოორდინატა ღერძებს. ესე იგი, აი ამ ღერძებზე ვერტიკალურ ღერძზე აღნიშნოთ გავლილი მანძილი, ხოლო ჰორიზონტალურ ღერძზე აღნიშნოთ კოორდინატის, აღნიშნოთ კოორდინატი. ესე იგი, ჰორიზონტალურ ღერძზე არის კოორდინატა ღერძი, ვერტიკალურ ღერძზე არის უფრო სწორად ჰორიზონტალურ ღერძზე არის დროის ღერძი, აქ უნდა აღნიშნოთ T, ხოლო ვერტიკალურ ღერძზე არის კოორდინატის ღერძი, ეს არის X. ეხლა x-ი კი არა, უნდა ავიღოთ v. სიჩქარის გრაფიკი ააგეთ. x-ი აქ მოცემულია კოორდინატის გავლილი მანძილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. ეხლა ჩვენ დავაღოთ სიჩქარის გრაფიკი ამ სხეულისთვის. ესე იგი, სხეულმა დაიწყო მოძრაობა და მოძრაობდა 20 მეტრი წამის სიჩქარით 2 წამის განმავლობაში. აი ეს თავი, ეს არის.
2, აი ხარი 4. 20 მეტრი წამიდე, მეტრი. შემდეგი 2 წამის განმავლობაში ესხეული დგას, ამიტომ ესე ჩამოვიდე და აი ესე გავაკეთე 3 და 4. და შემდეგ ესე იგი 1 წამის განმავლობაში ეს არის 4, ხო? 1 წამის განმავლობაში აი აქ. სხეულმა გაიარა 20 მეტრი. 1 წამში 20 მეტრი, ესე იგი აი აქ რომ იყო. გაიარა 20 მეტრი. ანუ მისი სიჩქარის გრაფიკს ესე იცახე ექნება. მეტრი წამში. აქ ეს არის 10 მეტრი წამში. თავიდან ეს სიჩქარე. ეს არის 10 მეტრი წამში. აი 20 მეტრი წამში ეს მეორე ეგზემპლი არის. 20 მეტრი წამში. ხო, აი ესეთ სახის გრაფიკი იქნება ეს.